15 სექტემბრის მონაცემებით რთველი 2023 წლის ფარგლებში გადამუშავებულია 60000 ტონაზე მეტი ყურძენი. აქედან 33000 ტონაზე მეტი რქა წითელი, 24000 ტონამდე საფერავი. დანარჩენი კი სხვადასხვა ჯიშის ყურძენია. მოსავალი საწარმოებს 6500 მევენახე. მათი შემოსავალი 60.7 მილიონ ლარს აღწევს. გარდა ამისა უკვე სრულდება კლიმატური პირობების გამო დაზიანებული ყურძნის ჩაბარება სახელმწიფო ღვინის საწარმოს შეპესე მოსავლის მართვის კომპანიის მიერ. გადამუშავებულია 10.3 ტონა დაზიანებული ყურძენი. მევენახეების შეპესე მოსავლის მართვის კომპანიას დაზიანებულ ყურძენს 90 თეთრად აბარებენ.